სოლომონი მეფისტახტზე 20 წელიწად დაჯდა და ამ საპასუხის მიღებულო საქმეს ღვთისადმი სამადლობელის აღვლენით შეუდგა. მან გაბაონში მოსეს კარავში აღავლინა მსხვერპლშეწირვა. შესთხოვა უფალს გული გონიერი. სოლომონისთვის მნიშვნელოვანი იყო ღვთისგან მიეღო სიბნე იმისათვის, რათა ემართა სახელმწიფო. და ამავდროულად ეს სიბნე არის ღვთისგან ტოლვაც. და უფლის პასუხი ასეთია, ეს რადგან არითხოვა მან სიმდიდრე და ხანძლევი სიცოცხლე, მისცემდა მას სიბნეს და თუ კი ის აღასრულებდა ღვთისწნებებს ისევე როგორც დავითი ასრულებდა, მაშინ დიდხანს სიცოცხლესაც მისცემდა და სიმდიდრესაც მისცემდა. ეს თავისთავად ყოველთვის უფლის განხორციელებას, უფლის განგების განხორციელებას ყოველთვის ეძლევა, როგორც დიდხანს სიცოცხლე, ისევე სიმდიდრეც, რადგან უფლის განგების ასრულება არის არსებითი ადამიანისთვის, ნებისმიერი ადამიანისთვის, მით უმეტეს თუ კი სახელმწიფო სათავეში დგება. ამიტომ სოლომონი სწორედ ასეთ კურთხევას მიიღებს ღვთისგან. გახარებული დაბრუნდა სოლომონი იერუსალიმში. გულუხად შესწირა მსხვერპლი აღთქმის კიდობანთანაც და გამართა ნადიმი ქალაქის მცხოვრებთათვის. მერე დაჯდა ტახტზე ადამიანთა სადაო საკითხების განსახილველად. მან იმთავითვე მოხიბლა ხალხი თავისი გონიერებით. ეახლნენ საქმის გასარჩევად ორნი. ტირილი თუ ამბო ერთმა, როგორ შეშვილები ორივემ, როგორ მოუკდა გაუფრთხილებლობით იმ მეორეს ბავშვი და როგორ შეუცვალა ჩუმად მან შვილი. დილით ხედავ მკვდარია ბავშვი, რომ დავაკვირდი მივხვდი, ის არ იყო ჩემი შვილი. მეორე ყვირილით ვარყოფთა მის ნაამბობს. სოლომონმა ბრძანა. ორად გაჭერით ბავშვი, ერთი ნახევარი ერთს მიეცით, მეორე მეორეს. ნამდვილი დედა ბავშვს გადაეფარა სიტყვებით. ოღონდ ნუ მოკლავთ და მიეცით მაგას ბავშვი. მეორე კი კვლავ დაჟინებით მოითხოვდა. ნურც მემერგება, ნურც მაგას გაჭერით. ძნელი არ იყო ნამდვილი დედის დადგენა და დაუბრუნა სოლომონმა დედას შვილი. მეფის სიბრძნემ გააკვირვა ეგ მყოფნი. სოლომონმა, რომელმაც მამისგან ძლიერი და დიდი სახელმწიფო ჩაიბარა, ქვეყნის პოლიტიკა მეზობელ ქვეყნებთან მშვიდობიანი თანაცხოვრებისკენ წარმართა. ახალგაზრდა მეფე ტირის მდიდარ მეფესთან ქიმართანაც არ წყვეტდა მეგობრობას. დავითის დროს დაპყრობილი მეზობელი ქვეყნებიც აღმოსავლეთსა და დასავლეთში აღარ წარმოადგენდნენ უკვე საფრთხეს. ებრაელებს უხსოვარი დროიდან მოყოლებული სოლომონის მეფობისას პირველად მიეცათ საშუალება ეცხოვრათ მშვიდად. საგარეო პოლიტიკის ბრძნულად მართვას სოლომონის სახელმწიფოს შიდა საქმეებსაც კარგად უხამებდა. მან ყველა ადმინისტრაციულ თანამდებობაზე თავისი თანამოაზრენი და მეგობრები დაადგინა. სამეფოს განსამტკიცებლად მან ქვეყანა 12 ადმინისტრაციულ ოლქად დაახო. თითოეულ ოლქს მან სათავეში დაუყენა უფროსი და ამარაგებდა ყოველწლიურად თვის განმავლობაში სასურსათო პროდუქტებითა და არმიით. არმიაშიც, რომელსაც ახლა მხედართმთავრობდა ბანეია, დიდი რეორგანიზაცია მოახდინა. დავითის დროს არმია მხოლოდ ქვეითი ჯარისგან შედგებოდა. სოლომონმა კი შექმნა მხედრიონის ძლიერი კორპუსი. შეიძინა 14,000 საბრძოლო ეტლი. განაახლა სამხედრო აღჭურვილობაც. მაგრამ ყველაზე მეტად რელიგიური ცხოვრების აყვავებისთვის და იერუსალიმში ჭეშმარიტი ღვთისთვის ახალი ტაძრის აგებისთვის იხწოდა. მას კარგად ახსოვდა მამისთვის მიცემული პირობა, რომ ააგებდა ღვთისთვის ტაძარს და თავისი მეფობის მეოთხე წელს გადაწყვიტა კიდეც შედგომოდა მშენებლობას. მით უმეტეს, რომ მას მამისგან მეფობის გარდა გადმოეცა მდიდარი სულიერი მემკვიდრეობაც, ღრმა რწმენა და ღვთისადმი ერთგულება. ამ ტაძრის მშენებლობით 30,000 ადამიანი დაკავდა. ტაძრის ასაშენებლად ადგილი ჯერ კიდევ დავითის დროს შეირჩა. მეფემ ტაძრის აღმართვა მორიას მთაზე. იმ მთაზე გადაწყვიტა, რომელზეც აბრაამმა ისააკი აიყვანა მსხვერპლად შესაწირად. გორაკის მწვერვალი გადაჭრეს და გაასწორეს. მერე მოედნის გასაფართოებლად მოედანი გათლილი ქვების ფილების ვერტიკალური კედლებით შემორაგვეს. ტაძრის მშენებლობა 7 წელიწადს გაგრძელდა. იგი სიგრძით 31 მეტრს შეადგენდა. სიგანით კი 10.5 მეტრი გახლდათ. სიმაღლეთ 15 მეტრს აღწევდა. ზოგადად ტაძარი ზოგიერთი დეტალის გამოკლებით ძალიან გავდა მოსეს კარავს. შიგნით იგი მოსეს კარავის მსგავსად სამნაწილად დაიყო: წმიდათა წმიდად, საკურთხევლად და სტოვად. წმიდათა წმიდა პატარა, უსარკმელო ოთახი გახლდათ, სადაც ნახევრად განათებულ სივრცეში აღთქმის კიდობანი დააბრძანეს. კიდობანში ძველებურად ეწყო მოსეს ფილაქნებზე უფლისგან დაწერილი 10 მცნება. ტაძარში აღთქმის კიდობნის გადატანის აღსანიშნავად დიდი დღესასწაული მოეწყო. გარეთა ეზო გაივსო ხალხით. სამსხვერპლოს გარშემო ცადოკის მეთაურობით შეიკრიბა ისრაელის ტომთა უხუცესები. მღვდლების სელის შესამოსლებით
სოლომონი მეწამულ მდიდრულად მოქარგული მოსასხამით იჯდა ტახტზე. უკან კი განლაგებული იყო მისი პირადი არმიის 600 მეომარი. სუფთა ოქროს ფარებით ხელში. ჩაბერე საყვირებს და მღვდლებმა მხრებით გადმოაბრძანეს აღთქმის კიდობანი. როცა კიდობანი კიბის საფეხურებზე აქონდათ, მგალობლები დავითის ფსალმუნებს გალობდნენ. როცა საკურთხევლიდან მღვდლები გამოვიდნენ, გამოჩნდა კიდეც ღვთის დიდება. ღრუბლებმა ააოსო ღვთის სახლი. ხდება სასწაული, რომელიც ხშირად არის ხოლმე ღვთის განცხადებასთან, ხშირად ერთვის თავს, როდესაც ღრუბელი სახით ჩნდება ღვთის დიდება და ტაძარს დაადგება თავზე ნათელი ღრუბლის სახით და შემდგომ იმდენად დაახლოვდება ტაძართან, რომ ტაძარი მთლიანად აღივსება ამ ნათლის ღრუბელით, იმდენად რომ მოდლები შეაჩერებენ მსახურებას. სოლომონი ითხოვს ღვთისგან კურთხევას, რომ მიიღოს ეს მსხვერპლად ეს ტაძარი და ისრაელის ხალხი ზე მოიღოს მადლი. და უფალი ასეთ რამეს ეუბნება, რომ ის დაიფარავს ისრაელის ხალხს და შეასრულებს მის თხოვნასაც. თუ კი თვითონ მეფეს და ისრაელის ხალხს შეასრულებენ ღვთის ცნებებს, თუ კი არ შეასრულებენ ღვთის ცნებებს, მაშინ ისი დაშორდება მას და არც ეს ტაძარი არ იქნება მისთვის სათნო. ესე იგი, არსებითად არა თვითონ ტაძარი არის მნიშვნელოვანი მისთვის უფლისთვის, არამედ თვითონ განზრახვა და განწყობა ადამიანებისა, რაგულით წირავენ, რაგულით აშენებენ ამ ტაძარს და მიდიან თუ არა ამ ტაძრის აღშენებლის, ასე ღვთისმცნებების მიხედვით, თუ ცხოვრობენ. როგორც პავლე მოციქული ამბობს ერთ-ერთ ეპისტოლეში, ადამიანი არის ტაძარი ღვთისა, ის მიუთითებს თავის მსმენელს, მრევლს და ეუბნება, რომ თქვენ ახარ ტაძარი ღვთისა. თუ კი ადამიანი არ იქნება უფალთან, არაფერს არ აქვს მნიშვნელობა, ესე იგი არანაირ შენაწირს მნიშვნელობა არ აქვს. და თუ კი ესე იგი არ იქნებოდა ისრაელის ხალხი უფალთან, მაშინ ის დიდებასაც ჩამოართმევდა და მათგან მსხვერპლშეწირვასაც აღარ მათგან აღარ შეიწირავდა არაფერს. და ამის შემდგომ გადმოდის ცეცხლი და წმინდათაში ყოვლადასაწველი შეიწირება. და ამით აჩვენა უფალმა, რომ მათგან შეიწირა მსხვერპლი. ტაძრის შემდეგ სოლომონმა თავისთვის და ცოლებისთვისაც ააგო მდიდრული სასახლე. საზღვრებისა და სავაჭრო გზების დასაცავად გაამაგრა ქალაქი და ააგო ახალი ციხესიმაგრეები. ამ ხარჯებს სოლომონი იმ შემოსავლებიდან იხდიდა, რომელიც მისი სიბრძნით შედიოდა სახელმწიფოს. სოლომონმა კარგი სავაჭრო ურთიერთობები ააწყო მეზობელ ქვეყნებთან. იგი კილიკიაში ყიდულობდა ცხენებს და მესოპოტამიასა და ეგვიპტეში ყიდდა. ეგვიპტიდან ჩამოჰქონდა საბრძოლო ეტლები და სხვა ქვეყნებში გაჰქონდა. გარდა ამისა, სოლომონი წარმატებით ეწეოდა სანაოსნო ვაჭრობასაც. სოლომონის სიბრძნისა და მისი სიმდიდრის შესახებ გავრცელდა ხმა. ბევრი ადამიანი ჩამოდიოდა თავად, რომ გაეგონა მისი სიბრძნე და ენახა მისი სიმდიდრე. მათ შორის იყო დედოფალიც საბაოდან. მეფობის დასასრულს ასეთი სიმდიდრით დაბრმავებულმა სოლომონმა დაივიწყა ჭეშმარიტი ღმერთი და იწყო კერპთაყვანის მცემლობა. წარმართ მეფეთა მსგავსად იგი გამუდმებით აფართოებდა თავის ჰარამხანას, სადაც 700 ქალი და 300 ტყვე, სხვადასხვა რასისა და რელიგიის ქალები, ეგვიპტელები, მოაბიტელები, სიდონიაკები და სხვები ყავდა. სიბერეში შესული მეფე უკვე ხშირად ექცეოდა ამ ქალების ზეგავლენის ქვეშ და სწორედ მათ მიდრიკეს სოლომონის გული უცხო ღმერთებისკენ. წარმართმა ცოლებმა იგი დაითანხმეს იერუსალიმში შემოეღო უცხო ღმერთების კულტი. სოლომონის სიამოვნებით ასრულებდა მათთვის მსხვერპლშეწირვას ზოგჯერ იერუსალიმის ტაძარშიც კი. მაშინ ღმერთმა წინასწარმეტყველის პირით განუცხადა სოლომონს: იმის გამო, რომ ასე იქცევი, არ ასრულებ ჩემს აღთქმას და წესებს, რომლებიც დამიწესებია შენთვის, გამოკლეჩ სამეფოს. ფალი გამოეცხადება ერთ-ერთ ადამიანს, რომელსაც იერობოამი ქვია, და მას განუცხადებს, რომ თუ კი ის შეასრულებდა ღვთისმცნებებს და ის აღასრულებდა და დაუდგებოდა სათავეში ამ ხალხს, ისრაელის ხალხს, ის მისცემდა მას ქვეყნის მართველობის სადავეებს. ამ დროიდან მოყოლებული სოლომონის ცხოვრება განსაცდელებით აივსო. იგი ერთმანეთის მიყოლებით კარგავდა დავითის დაპყრობილ ტერიტორიებს. ქვეყნის შიგნითაც დაიწყო არეულობა.
გადასახადებით დამძიმებული ადამიანები გულში ბოღმას იხვევდნენ დავითის მემკვიდრის წინააღმდეგ და ხელსაყრელ დროს უცდიდნენ, რომ განთავისუფლებულიყვნენ მათგან. ყველა ადამიანი მაინც მიილტვის ღვთისგან მისი ცოდვის შედეგისგან გამომდინარე, სოლომონიც მიედრიკება ცოდვისკენ და ისიც დაეცემა და მრავალი განსასწრელი დაატყდება კიდევაც ამის შემდგომი სახელმწიფოს. მისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცოდვა ის იყოს, რომ ის მრავალცოლიანობაში ჩავარდება და კერპებს აღაშენებს და პატივსაც სემს ამ კერპებს. და რაც არის დიდი დარღვევა ღვთის წინაშე და ამის შემდგომ კიდევაც მოხდება მისთვის და მისი შთამომავლობისთვის სახელმწიფო მართლობის ჩამორთმევაც. და ამის შემდგომ სწორედ სოლომონის შემდგომ იყოფა კიდევაც ისრაელის სახელმწიფო მთლიანობას კარგავს და ნაწილს სოლომონის შთამომავლობა იღებს და ნაწილში იერუბამი იწყებს მეფობას. და ეს სწორედ იქიდან მომდინარეობს, რომ სწორედ მართველი ადამიანი, რომელსაც მიეს ღვთისგან ყველაფერი და ესე თვალნათლივი იყო მისთვის ეს ყველაფერი, მან უარყო ცნებები ღვთისა და ამის შემდგომ იწყება ძალიან ბევრი უკმაყოფილება როგორც ხალხში, ისე მის თვითონ შინაგან მის სამყაროში. არსებობს გადმოცემა, რომ მეფობის უკანასკნელ წლებში ამ სახიფათო მოვლენებმა დიდად იმოქმედეს სოლომონზე და გამოიწვიეს მასში სინანული ღვთისა და ხალხის წინაშე. სოლომონი 40 წლის მმართველობის შემდეგ გარდაიცვალა. იგი იერუსალიმში დაკრძალეს.